სასიამოვნო სიახლე პირდაპირ ჩვენი ზოოპარკიდან, ანუ თბილისის ზოოპარკიდან, ლემური დაიბადა, ახალი ლემური ყოს და მინდა რომ გაჩვენოთ ეს ვიდეოც, რომელიც გავრცელდა ინტერნეტში, თბილისის ზოოპარკმა გავრცელა ეს ვიდეო. აბა, რა ქვია ლემურს ქართულად? დაზღნარდი. როგორ? დაზღნარდი. ასე უნდა წაგვეკითხა. ხო, თბილისის ზოოპარკში ლემური დაიბადა. ნუ, ცოტა გამხელილის ჯობს, და ვიკითხე კიდევაც, სანამ ვუყურებდით აჭარის აი მიჯორგოს, რომ მე მეგონა რომ წიმონი რო არის მეფელომში, ის იყო ლემური და არა, ეს არის სურიკატი. ეს არის სურიკატი, ხო, არა უფრო მართალი, მაგრამ იმედად იმოქმედა ჩემზე მეფელომის ტრეილერმა, რომ ეს ნახეთ, რომ თქვა ამის გავლენა პრინცესა. და რა საყვარელია. ხო.